ანალიზებ მაჩვენეს, რომ მას ზრდის ჰორმონის პრობლემა აქვს. ექიმო, რას გულისხმობთ? ლეოს ზრდის ჰორმონის პრობლემა აქვს და მას სჭირდება, რომ ბუნებრივად გაიზარდოს. ეს ინექციაა, მაგრამ ნემსი ძალიან ძვირია და ტკივილს არ იწვევს, მაგრამ ის ძალიან ძვირია. ფეხბურთის თამაშის გაგრძელებას შეძლებ. ფეხბურთის შემდეგ ჩვენ ჩემს სახლში მივდიოდით და შემდეგ ლეო უჩინარდებოდა ინექციის გასაკეთებლად. როდესაც ვინმესთან რჩებოდით, ინექციები თან უნდა წამოიღო. ის წამალს თვითონ იკეთებდა. ძალიან მამაცი იყო. იცი რომ აქ არ შეიძლება სიარული. არ გესმის? შენ ველოსიპედი გაქვს. გესმის შენ? შეგიძლია მათხოვო? სურათებმა მიაქციე მაგრამ. რა მოხდა? ლეო, რა მოხდა? დიდმა ბიჭმა ველოსიპედი წამართა. არ მჯერა. და ჩემს წამალს ფეხი დააბჯა. ისინი დამცინოდნენ იმიტომ, რომ დაბადება. მე მას 13 წლიდან ვიცნობ, ლამასიიდან, როდესაც მოვიდა რთულ სიტუაციაში იყო. პირველი დღეების განმავლობაში მარტო ის დახომდა გასახლებაში. ვინმეს გამოელაპარაკე? კი, მხოლოდ ერთს, მაგრამ ცოტა. ეს პატარა ბიჭი აქ ასაკეთებს. კასი სახლიდან გამოქცეულს ხვალ ბიჭებს გამოვცდით ფეხბურთში.